ისლამურმა სახელმწიფომ გამოაცხადა გურჯისტანის ვილაიეთის შექმნის შესახებ. ანუ საქართველო შეტანილი იქნა იმ ტერიტორიების სიაში, რომელიც წარმოადგენს ისლამური სახელმწიფოს ინტერესს და რომელიც მოიაზრება ისლამური სახელმწიფოს შემადგენლობაში. ეს ჩვენი ქვეყანა მათთვის არის ტერიტორია, ასე წარმოუდგენიათ მათ, რომელიც დააკავშირებს ჩრდილოეთ კავკასიასთან და მათ, როგორც მოგეხსენებათ, ფაქტიურად მთელი ნახევარზე მეტი მსოფლიოს მოიაზრებენ ისინი თავიანთ გამგებლობაში. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და სახიფათო სიგნალი, რომელსაც თავისი გაგრძელებები ექნება, როგორც გვეუბნებიან უახლოეს დღეებში გამოაცხადებენ, რომ ვინ არის აი ამ გურჯისტანის ვილაიეთის ხელმძღვანელი, ну სავარაუდოდ საქართველოდან წასული ერთ-ერთი პიროვნება იქნება. როგორც ამბობენ, რამდენიმე ათეული ადამიანი არის წასული და შეერთებული ამ სახელმწიფოს, ისლამური სახელმწიფოსთვის და აქედან გამომდინარე იქნება სრულიად ახალი რეალობა, როდესაც უკვე თურქეთის საზღვარს მიახლოებული ისლამური სახელმწიფო თავის პრეტენზიებს აცხადებს უკვე თურქეთის მეზობლად მდებარე საქართველოსეც. მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კვეთრი და შემაშფოთებელი სიგნალი უნდა იყოს საქართველოს ხელისუფლებისათვის, მან აუცილებლად უნდა მიიღოს ზომები იმისათვის, რომ აქ ჯერ არ დაიწყოს ის საშინელებები, რასაც უქადის ისლამური სახელმწიფო სხვა ტერიტორიებს, იწყება ხოლმე ტერორისტული აქტებით და შემდეგ უკვე ეს არ გადაიზარდოს უფრო ფართომასშტაბიან ოპერაციებში. მე ვფიქრობ, რომ საქართველოს ხელისუფლება მომზადებული უნდა შეხვდეს და იმედი გვაქვს, რომ მოწოდების სიმაღლეზე აღმოჩნდება ამ საფრთხის წინაშე.